ძალიან მაღალი კვალიფიკაცია არ ჭირდება იმის გააზრებას, რომ არის საერთო სახელმწიფოებრივი სტრატეგიული ინტერესები, სადაც პოლიტიკური ძალები არიან სრულ ჰარმონიაში და თანხვედრაში და ისინი ამ თემებზე პოლიტიკურ დივიდენდების დაწერას მოპოვებას არ აპირებენ. ზოგი რამ გაიხსენა გუბაზმა, მადლობა მინდა უთხრა მას, ძალიან მშვიდად და წყნარად, ძალიან კორექტულად გახსენებული ამბებისთვის. Ușetstom, aravin ararii, sacerti Adamian, sacert politicos, sacert politicuri zala. Ușetstom Adamian uria, ușetstom aș fi gađiute bari si brihve. Amitom, nu vikne bit, carsul ușetstom e bis tve obaș. Rodesac, paraskevis, molen nebze. Orșabac, Amerike sahamcipo departamentis, sahelit, keteba, ganshadeba. Საქართველოს მხარდამჭერი ძალიან კაფიო განცხადება ეს ადასტურებს იმას, რომ არა ვართ ჩვენ მიტოვებულები ყველაზე დიდი, ყველაზე ძლიერი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან პირიქით, რომ ქართულ დიპლომატიას უმუშავია, ეს პირდაპირი დასტური იყო. Მე ძალიან კარგად მესმის, რომ Național Mozdravas, ეს მათი ოპოზიციაში აღმოჩენის შემდეგ არ დაწყებულა. Ასე იყო 2004 წლიდან. Ძალიან აღიზიანებდა რესპუბლიკური პარტია. Აი მთავარი სამიზნე ვიყავით 2004 წლიდან იმ ფრთის, ვისი წარმომადგენლებიც ახლა ძალიან აქტიურობდა აქ ამ მოწვევის პარლამენტში, იმიტომ რომ ჩვენ თქვენი მამხილებლები ვიყავით. Იმიტომ რომ ჩვენ Democratiului modernizației zgzit Europului de Euroatlanticului arceva negvinda, da ce în vițitrom schvana i zgzit. Modernizației democratiei zgareșe, Europa de Euroatlanticului arceva nici ce întâi da furulie. Coco i tip andarast, araris, da ari hoxa, schinvalis da prune vistuis, o septanșeri gebistuis, ari ho oriata s-o tchițuis maisi, Ივნისი, ივლისი და აგვისტო, სადაც 19 კაცი დაიღუპა ქართული მხრიდან, არ ვიცით, ოსური მხრიდან რამდენი დაიღუპა. Არ იყო ეშქვიანური გზა. Გალღობა დააპირეთ კონფლიქტის. Მაშინდელი თქვენი ერთ-ერთი ლიდერი, საპარლამენტო ლიდერი ამბობდა, ზარეულიო, ჯერო გამოიღებსო მასივრიდან გაყინულ ქათამს, ჯერ უნდა გაალღოსო და ჰუმანიტარული შტურმი დაარქვით იმას, რომ სამხრეთ ოსეთში რაც შედიოდა ამოწურვის პირას მყოფი კონფლიქტი, ხო კომპიუტერები და შეტანით იქ რაღაცა მამხუმაიტაული თვირთით აპირებდით ამოწურვის პირას მყოფი კონფლიქტის ვითომოწესრიგებას პირიქით. Თქვენ 2004 წელს ზაფხულში შეუწყვეთ ხელი ვითარების დაძაბვას. Არ არსებობდა მსოფლიოში კონფლიქტი აი ბოლო 2000 წლის განმავლობაში. Შექმნილი ეთნიკური, ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი, რომელიც ისიახლოს იყო დარეგულირებასთან, როგორც კონფლიქტი ყოფილ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკაში. Ცხინვალით დადიოდა ხალხი რაჭაში, არ გახსოვთ? Პრაქტიკულად იყო ვითარება ისეთი, რომ გორი იყო შინაური და მშობლიური ქალაქი და თბილისიც ოსებისთვის და ქართველებისთვის ცხინვალი და ამ დროს ცეცხლი. Am dros șeteva, armido de amis gaxeneba, magram, am tipis, kmedebebis, gamo, am șestomebis, gamo, tkveniveț arsuli, șestomebis, gada saparavat, kide uprodi, șestomebis, nu da ușveb. Atas hras, otmozat, otmeic, lui scălșeculeba da ilgua, gubazma gaixena, im codori smolenebi, ism hipe stabilu roba razconda, ara džari unda șevihuano. Mașinile de tkveni tavdatsvis ministri aghmochteik da ar sheidleboda tavdatsvis ministri da jarik ar sheidzleboda ratkma unda ruseti qvelanair provokatsias tavadadgamda da chven tu shegveshleboda amas atvagad gamoiqenebda gako bobokhidze maxsena ak 7 agvisto 2007 წლის 7 აგვისტო me ar chavlmavdebi amash
2087 აგვისტო გაიხსენეთ, მეგობრებო, მეც არაფერს ვიტყვი. Საქართველოს პარლამენტის მიერ დამტკიცებული პრეზიდენტის ბრძანებულება 2008 წლის 9 აგვისტოს შავი თეთრზე წერია, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს რამდენიმე ასეული რუსული სამხედრო ტექნიკა და შეერაღებული ძალა შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე. Თქვენი ხელისუფლების მიერ მიღებული. Ჩვენ კიდე კარგად დაგვინდეს, რომ ეს დოკუმენტი არ იქნა ჩვენ წინააღმდეგ გამოყენებული, იმიტომ რომ კეთილგანწყობილი იყო ეს კომისია. Თქვენ გიწერიათ ეს, ამოიღეთ. სხვა შეს გაგიჭირდებათ ახლა მოძებნა ინტერნეტში. Ძალიან დაფარულია. Გამოიღეთ თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება პრეზიდენტის და მაშინდელი მოწვევის პარლამენტის. 9 აგვისტოა 2008 წელია, სადაც წერია 2008 წლის 8 აგვისტოს შემოვიდა რუსეთმა დაარღვია საქართველოს საზღვარი და შემოვიდა რამდენიმე ასეული სამხედრო და სამხედრო ტექნიკა. Შავი თეთრზე ასე წერია. Როდესაც აქ ლაპარაკია იმაზე, რომ აი რას ამბობს ზაქარიაშვილი, რას ამბობს ხიდაშელი, შეგიძლიათ გააგრძელოთ, რას ამბობს ილიანე ხაინდრავა, რას ამბობს დათო ბერძენიშვილი, რას ამბობს ლევან ბერძენიშვილი, დავით უსუბაშვილი, დავით ზურაბიშვილი და ასე შემდეგ. კი, ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ხისიერა ჩვენ გავეცით პასუხი. Ილიანე ხაინდრავა რესპუბლიკური პარტიის სახელით არ ლაპარაკობდა, უშიშროების საბჭოს სახელით ლაპარაკობდა, ჩვენს პოზიციას გამოხატავდა. Maestroze, Sametchi, Samshabats, AESE, Damartsulit, რომ ოკუპირებულია ეს ტერიტორია ოკუპაციის შესახებ კანონით. Თქვენს მიერ მიღებული კანონით, რომელიც ახლა მოქმედებს. Და როდესაც ვთქვით, მე გამოვედი, პატა ზაქარიაშვილი ყველა ეთერში იყო და ვამბობდით, რომ ადამიანებო, აი აქ რო წერთ და მე თქვენ შორის რამდენიმე კვალიფიციურ ადამიანს ეს პროექტი რო გაჩნდა წინაკვირას უთხარი რომ შეცდომა მოგივიდათ მეთქი, იმიტომ რომ 11 ივლისს რუსეთის ფედერაციის კონტროლის ქვეშ მოექცა ბაქო სუფსის მილსადენის 1100 მეტრიანი მონაკვეთი, რო წერთ, მეგონა რომ ამ შეცდომაში არ გაჯიუტნებოდით, იმიტომ რომ ბრიტიშ პეტროლიუმას დაადასტურა ის რაც ანაბანა, რომ 2008 წლის აგვისტოს შემდეგ ამ მონაკვეთზე British Petroleum-ს, რომელიც მართავს ბაქოსუფსის მილსადენს, არ აქვს ცუდომა. ის იმ ტერიტორიაზე იყო, რომელიც ოკუპირებულია. Როდესაც გეუბნებით, რომ ის ბანერი რამდენიმე ასეული მეტრით იქე დაიდგმება თუ აქე დაიდგმება, რუსები ხან მომთუხლართებით, ხან ბანერებით მაპროვოცირებელ ქმედებებს ჩადიან იმ ტერიტორიაზე, რომელიც ოკუპირებულია, ხან შეუშვებენ ქართველ გლეხებს, ხან დაატყვევებენ. ჩვენ არ გვყავს მსხვერპლი. Სამი წელი ხდება ჩვენი ხელისუფლების უმძიმეს ვითარებაში. Ჩვენ ვახერხებთ იმას და ღმერთმა ქნას, რომ დიდხანს მოვახერხოთ ეს, სანამ ეს პრობლემა გვაქვს, რომ არ არის იქ მსხვერპლი. Დაბა გაიხსენეთ, გაიხსენეთ თქვენი ხელისუფლების დროს. Კოკოიტი ფანდარასტის ომამდე თუ ომის შემდგომი ქმედებების დროს რა მდგომარეობა ჰქონდათ? Ძალიან მძიმე იყო. Ჩვენ მოვაწერეთ ხელი ასოცირების ხელშეკრულებას. Ჩვენ პარაფირება რო გავაკეთეთ ამ ხელშეკრულების, მაშინ ფეხდაფეხ მოგვზდებდა სომხეთი, ჩვენსავით მოდიოდა და გააჩერეს რუსებმა. მაშინ გააჩერეს უკრაინა და რა ამბები ატყდა იქ. Ჩვენ მერე მისი რატიფიცირებაც მოახდინეთ. Ჩვენ გავაფორმეთ ევროპასთან ასოცირება. Ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციის ზღუმზე ვდგავართ. Და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო, მოლდოვა და უკრაინა ეს სამი შევჭით და ეს სამი ერთმანეთს ვეხმარებით, ასეც უნდა მოიქცეს, სწორად ვიქცევით, მაგრამ არ დაგლოდებია ჩვენ და უკრაინას, მოლდოვა, როცა ვიზა ლიბერალიზაცია მიიღო. ჩვენ გვაქვს შანსი, და ამით დაგვეხმარა ჩვენს და უკრაინასაც. ჩვენ გვაქვს მაღალი შანსი. ეს იმპულსები არის ევროკავშირიდან. Სულ უფრო ძლიერდება ტენდენციის ხასიათს იღებს, რომ უფრო ადრე მიიღო საქართველომ ვიზა ლიბერალიზაცია ევროპაში, შენგენის ზონაში, უვიზოდ მიმოსვლა, ვიდრე ომის კაცებში გახვეული უკრაინა მიიღებს. Რა ვქნათ? Როგორ მოიქცეთ? თქვათ რომ არა,
Ucraina și țineva, sacartul ozbedi. Ucraina și țineva, ucrainii zbedi. Sacartul ozbedi, țineva. Da, ceartul le-am goni. Kiev și zda, Tbilisi și zda, Moldova și zda. Nu ne privia. Titeul le-am cretni zbedi, roț țineva. Mis partnior, cretanas, țalianas, ehmare, amito. Nu gaji utebi, ce stomaș. Aghiaret, aghiaret, nu gamuitant, am tipis, ara kvalificiur documentebs. Esari ce mi s-a tkveli, da zaliam cuhar, rom hant uit, da han kvalifikacija gakliat, uprohshirat ori vertat.